Adala Obashi. Citroa Kogos Velamboda. Ta Toto Kamostiota. Esaheli. Citroslis Bolom de Shecha. Toto Abashi. Ჩვენს ყველაზე განათლებული, ყველაზე ნაკითხი წიგნიერი და ყველაფერი რომიცის დოდო აბაშიძეაო. ასე აფასებდა ყველა დროის საუკეთესო მსახიობი სესილია თაყაიშვილი ლეგენდარულ დოდო აბაშიძეს. რა ამათნა თქვას, მე შენზე ნაკლებად გაიგონებდი თუ? კი გეიგონებდი, მამა დაბარჩენალო. გეიგონებდი, აბა არ გეიგონებდი? მარა ორი ადამიანი რო გეიგონებს და მიხვდება ყველაფერს. ერთი კაცი გეიგონებს და მიხვდება ისე. Სახიობს, რომელმაც ქართული თეატრისა და კინოს ისტორიაში გამორჩეული და განსაკუთრებული სახელი დატოვა. ვახტანგ სალარიზის საკონცერტო დარბაზში გამართულ ღონისძიებაზე ქართული კინოს თვალსაჩინო წარმომადგენელი, მსახიობი და კინორეჟისორი დავით დოდო აბაშიძე გაიხსენეს. Кинос павильонат кцеули сценიდან ორგანიზატორებმა და მსახიობებმა მოწვეულ სტუმრებს ის ისტორიები გააცნეს, რომელიც მსახიობის შესახებ ნაკლებად იყო ცნობილი. Მოვიწვიეთ მისი მეგობრები, კოლეგები, რომლებმაც გაიხსენეს დოდო კინომცოდნეები, თეატრმცოდნეებმა ისაუბრეს მის ღვაწლზე, ზოგადად მის როლებზე. მას ძალიან ესეთი ფართო პარი, ძალიან დიდი არტისტი იყო ის, იმიტომ რომ ის გახლდათ, აი როგორ გითხრათ, იმპროვიზაციის, აი მეფე იყო რა, იმიტომ რომ იმდენად არც ერთი მისი როლი ერთმანეთს არ გავს. აი ამითი არის მნიშვნელოვანი მისი შემოქმედება. მოგვეცა შესაძლებლობა გაგვეხსენებინა დოდო აბაშიძე, სრულიად გამორჩეული არტისტი, საოცარი ბიოგრაფიის მქონე, როგორც შემოქმედებითი, ისე ცხოვრების დიდი ისტორიის გამგრძელებელი. მამამისი იყო ახმეტელის თანამოაზრე და ფაქტობრივად ახმეტელის ერთგულების გამო დახვრიტეს კიდევაც. და რასაკვირველია, უნდა იცოდეს ახალგაზრდობამ, ვინ იყო დოდო აბაშიძე ეკრანს მიიღმა თორე. ყველა მისი როლი, აი თქვენ ვერ მეტყვით, რომ აი აქ სუსტია დოდო აბაშიძე, იმიტომ რომ ის იყო სტაბილურად ბრწყინვალე მსახიობი. აი ყველა როლი რაღაც განსაკუთრებულ თამასაზე ქონდა გაკეთებული. ძალიან მიხარია, რომ ამ დიდი არტისტის ხსონისადმის საღამოს წაყვანა მერგოწელა და მონაწილეობდა საღამოში, შესანიშნავად ჩაიარა. წარმოუდგენელი იყო სხვანაირად, იმიტომ რომ დოდო აბაშიძე ის შემთხვევა, რომელიც ალბათ ყველას უყვარს და იყო უნიჭიერესი მსახიობი. მე რომ ამ ადამიანს უყურებ, გარდა იმისა, რომ ბრწყინვალე არტისტია და სრულიად განსხვავებული თავისი შესაძლებლობებით იმპროვიზაციით, შეიძლება შაბეშტილება მაქვს, რომ ეს არის დიდი კეთილი ბავშვი, რომელსაც სულსევდიანი თვალები აქვს. და აი დღეს ჩვენ ვიხსენებთ სცენაზე, რომ მას ჰქონდა ძალიან სევდიანი ტრაგიკული ისტორია და ალბათ ამ ყველაფერმაც განაპირობა მისი როლები და მიხარია, რომ საღამო შედგა და ჩვენ შევეცადეთ, რომ კიდევ ერთხელ ცოტა სხვანაირი დოდო აბაშიძე გაგვეხსენებინა და მე მგონი ბევრი სიახლე მოისმინა მაყურებელმა. დიდი მადლობა მინდა მოახსენო ვახტანგ სალარიძის საკონცერტო დარბაზს, ადმინისტრაციას, ყველა იმას, ვინც გააკეთა დღევანდელი საღამო და მიუძღვნა ეს საღამო დოდო აბაშიძის ხსოვნას. პირველ მაისს იყო მისი დაბადების დღე, მაგრამ მაშინ ვერ მოხერხდა რაღაც ტექნიკური მიზეზების გამო ამ საღამოს გამართა და დღეს შესანიშნავი საღამო გამართა. სამწუხაროდ ბევრი კოლეგა, გინდა მსახიობი, გინდა რეჟისორი, უკვე აღარ არის ცოცხალი და ისინი ცხადია დღეს ვერ გამოვიდოდნენ, მაგრამ ვინც დარჩა, მათ გაიხსენეს დოდო როგორც მსახიობი, როგორც ადამიანი და მე მოკლედ დღევანდელი დღით ძალიან კმაყოფილია, რაც თავარია, ბევრი ახალგაზრდა ესწრებოდა და თავარია, რომ ახალგაზრდებმა იცოდნენ მათი წინაპრების მიერ გაკეთებული რაღაც საქმე და მე იმედი მაქვს, რომ დოდო საღამოს გარდა გამართება კიდევ ბევრი ქართველი მსახიობის და რეჟისორის საღამო. ჩემი სამშობლო საქართველოა. გამორჩეული და ყოველთვის სახასიათო როლები კინოსა და თეატრში, რომელმაც დროს გაუძლო და განსაკუთრებული სიყვარული შემორჩა ქართველი მაყურებლის მეხსიერებაში. ასე აფასებდნენ სახელოვნებო სფეროს წარმომადგენლები მსახიობის განვლილ გზას. ღონისძიებაზე წარმოდგენილი იყო საარქივო მასალა, მსახიობის განსაკუთრებული და სახასიათო როლების ფრაგმენტები და მოგონებები. ბატონი დოდო არ იზუმება რაღაც
ადამიანური კრიტერიუმებით. Ის არის რაღაც ზღაპრული პერსონაჟია. Იმდო თავისი ჯანი, თავისი ნიჭით, თავისი მთელი ცხოვრებით, გააზრებული მოქმედებით, ის არის წარმოუდგენლად დიდი ადამიანი, რომელსაც მუდამ თაყვანი უნდა სცეს ყველა ჩემნაირმა და ჩვენმა საზოგადოებებს. აი ესეთია ჩემთვის მახსენდება ყოველთვის. Მაღალი, უხვი, მდაბალი, ლაშქარ, მრავალი ყმიანია, აი ესეთია დედაბაშიც. მე პირველად რომ ნახე ბაშიაჩუკი და ეს ბუმბერაზი ქართველი კაცი ეკრანზე რო დავინახე, მეთქი აი მსახიობი თუ არ გამოვედ, თავს მოვიკლა. Და ვერაზოს ვერ წარმოვიდგენდი საერთაშორისო, რომ მე მაგასთან ერთად სადმე ან კინოში მოხვდებოდი, ან სცენაზე. Და გავიდა რამდენიმე წელი, რამდენიმე კი არა, ძალიან ბევრი წელი. დაახლოებით 30 წლის ვიქნებოდი, 32-ის და გუგული გელაძე მიმიწია ამ ფილმზე, ფესვებში ერთ-ერთ მაგის უახლოეს ძმაკაც თამაშობდა. დაუვიწარი დღეებია ეს. ეს ესტრაფარიტული ტექსტია, მაგრამ მართლა დაუვიწარია. სულ თვალწინ მიდგას ის ურთიერთობები. დღეს გავიხსენეთ ჩვენთვის ყველასათვის ძალიან ძვირფასი, უსაყვარლესი მსახიობი დოდო აბაშიძე, რომელიც ჩემი აზრით იყო ნამდვილად სახალხო. სახალხობას ხალხი ანიჭებს არტისტს და ეს უდავოდ იმსახურებდა ამ წოდებას. პირადად ჩემთვის გამორჩეულად ძვირფასი მსახიობი იყო. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სწორედ დოდო აბაშიძის და მისი მსგავსი არტისტების წყალობით ქართული კინო გახდა ავანგარდში მოძრაობისა, რომელმაც მსოფლიოში შემდეგ ქართული კინოს ფენომენის სახელი დაუმკვიდრა მას. მაგრამ გარდა ამისა, გარდა იმისა, რომ ის არაჩვეულებრივი არტისტი იყო, გარდა ამისა, იცით ის ერთგვარად იმ ღირსების და იმ გამორჩეული ხასიათის თვისებების მატარებელი გახდათ, რომელსაც განცალკე ვებით მისი პიროვნებისაგან ვერასდროს ვერ განვიხილავთ. ალბათ ეს არის უნიკალური თვისება, რომ შეძლოდა ეს ყველაფერი აი ამ საკუთარი პიროვნულობის განცდასთან ერთად მოიტანო შენს როლებში. თან იმდენად მრავალ მხრივი და იმდენად მრავალ გზის ფართო თვალსაწიერის მატარებელი არტისტი იყო, რომ ყოველ ჯერზე მის ამ თვისებებში ახლის და ახლის აღმოჩენა ხდება კი არა უბრალოდ იმ სიღრმისეული თვისებების აღმოჩენა ხდება, რომელიც შესაძლებელია რაღაც თავდაპირველი ჩანაფიქრის დონეზე არ არსებობდა ამა თუ იმ როლთან დაკავშირებით. ქართულ კინოში მისი მოღვაწეობა დაემთხვა 60-იანელთა თაობის მოსვლას. შემოქმედებითი კარიერის განმავლობაში მონაწილეობდა 50-მდე ფილმში. მუშაობდა სრულიად განსხვავებული ხელწერის რეჟისორებთან. ფართო დიაპაზონის მსახიობი, ერთნაირი წარმატებით ასრულებდა კომედიურ და დრამატულ როლებს. გახსოვდეს? ხის სიმაღლე. მეცეს ზევიდან კი არ იზომება. ფესვებიდან. არტისტული ბუნება, მდიდარი პლასტიკა და ზუსტად მიგნებული დეტალები კი ყოველთვის საშუალებას აძლევდა შეექმნა ცოცხალი, დამაჯერებელი და დასამახსოვრებელი ეკრანული პერსონაჟები.